내살 파브리카스 제목을 보고 아가차 모이피크로 리셋이라면 다 마브라로 라사 스툰다 제일티 하다면 다 이제는 쿠르데브탄 제미 가우시리 아레스 라우이차 라쉐와다로 아루스 발레리 카무르잔이야 사 체크만 이체는 가우쇼베스 메고바리아다 განსხვავებით ნაცებისაგან მე ჩემს მეგობრებზე უარს არ ვამბობ. ესე ნაცებს შევახსენა ფერტრანეს, რომ ვალერი ხაბურზანია ვარდების რევოლუციის გმირი იყო ერთ-ერთი. დღეს რომ ხელისუფლებაში ყრიან ნაცებ ვალერი ხაბურზანიას დამსახურება და ჩემგან ძალიან ბევრ საყვედურები აქვს ამის გამო მიდო. რა ვიცი, რა განცხადება უნდა დავაკეთო ამ სასულელეზე საერთოდ. როცა რა მაქვს ამ სასულელეებს უსმინო და უყურო. შედეგ რა მდგომარეობაში გვიწევს მუშაობა ყოველ დღე. აკავებენ ჩვენ მხარდამჭერებს, აქტივისტებს, სრულიად უკანონოდ. არა უშავს ჩვენ მაინც შედობიანად მივიყვანთ ამ დაწყებულ საქმეს და არჩევნების გზით აუცილებლად გავემარჯვებ და სააკაშოს და მის მოზავ და ხელისუფლებას პოლიტიკურ მოსულში გავისტუმრებ თავისუფლებას.